სურპრიზი, რომელიც ახლახანს 12 საათზე დასრულდება ალბათ, შავეშტილევის თელი ნუსხა, რომელსაც ესე მარტივად რამოდენიმე ტიპით ნამდვილად ვერ გადმოცემ. Ჩემი გარკვეული აზრი მაქვს, მე შეიძლება რომ დავიდეს, დამოვიდეს სამი ორი ადამიანი ჩემთან ერთად, მაგრამ ეს ძალიან არ მინდა ამ საკითხზე. ევროლი მენეჯერი ხარ და შეში ხარ. დავიდეთ მოში ხოლმე. დავიდეთ ჩვენ. დავიდეთ ანუ შემა. კვაც. Შეგიძლიათ შევძელდეთ. ნიკა. დიახ. რა მოხდა? ჩვენ მქონდა მოცემული დავალება, რომ კომპანია Greenet-ის ერთ-ერთ პროდუქტს რომელიც არის პალმის ტიპის ჯიბის კომპიუტერი, გაუკეთებინა სარეკლამო კლიპი. თქვენგან რომელიმე თუ მოიხმარს, ან პალმს, ან მის ანალოგს. Pocket Pieces-ს მოიხმარ მე მუზეუმში. Festina Lentes კლიპში ყველა პროდუქტის გამოჩენაზე ასევე იწერებოდა 4 გიგაბაიტით, 10 თუ 2 თუ რაც არის და პროდუქტის სახელი. საკმაოდ მარტივი რაღაცაა რა. Მაგრამ იმაზე უფრო ინფორმატიული რაც თქვა თქვენ შესთავაზეთ მაყურებელს. რატომ მოხდა ესე და უშოთ რომ საკმაოდ ძნელ პროდუქტზე ხო ჯიბის კომპიუტერი ხო რამე შეიძლება ნიშნავდეს აი ესეთი მარტივი რაღაცაც კი არ მოაფიქრდა არავის თქვენ გუნდში. რეალურად ჩვენი მიზანი მე ვთვლი რომ ჩემი თანამგზელები და დამეთანხმებიან იყო ის რომ წავსულიყავით ცოტა სხვა გზით ორიგინალურობის გზით თუმცა ამ შემთხვევაში ალბათ ცოტა უფრო მეტი კონკრეტიკა პროდუქტის მხრივ ცოტა უფრო მეტი თვალსაჩინოება საჭირო იყო ეს საქართველოსთვის იყო აბსოლუტურად ახალი პროდუქტი რანაირად იყო ახალი გიორგი თუ ხმარობს გიორგი ხმარობს მაგრამ სამიზნე ბაზარი არცეთ კომპანიას არ ქონდა ამის უკაცრავად ერთ წუთი გიორგის როცა ან გასკითხვა რომ დავსმე გიორგი მითხრა Pocket PC-ს ხმარობს არ უთქვია რომელი ფირმის გამოშვებულ Pocket PC-ს ხმარობს ხო თქვენ შეგეძლოთ შესაბამისად აქცენტი აგეღოთ ფუნქციონალურზე ამ პროდუქტისა და არა იმაზე მაინდამაინც Palm-ია HP-ა თუ სხვა რამე თქვენ შეახშავთ ფესტინატის კლიპში ერთ მნიშვნელოვან მომენტს არა მენეჯერი კლიპში არ ჩანდა როგორ გონი რატო არ ჩანდა მენეჯერი? აკეთებდა უკან შენ რატო მიიღე ეს გადაწყვეტილება და იგივე რაც. ანუ ჩვენ როდესაც დაგეგმილი რომ დავგეგმეთ კლიპი, იყო საკმაოდ სხვანაირად დაგეგმილი, რომელიც აბსოლუტურად სხვა სურათი დაგვდა იქ. აქედან გამომდინარე გადაწყვეტილება მივიღეთ რომ ყველანი გარიყავით ადგილზე. რადგან თითო ჩვენ ვენი გაცვლები რაც გქონდა თითოეულის გამოჩენა ეკრანზე შეიძლება სასარგებლო ყოფილიყო თითო ან ჩვენი კონკრეტული დავალებებით მაქსიმალური რაოდენობა ნაცნობების შეიძლება ყოფილიყო ვინც ნახავდა ასე თუ ისე ჩვენ ახლა უნდა წინ წავიწიოთ ამიტომ დავიწყოთ უჩასკენ ჩემ ადგილას რომ იყო ახლა თქვა ვის დაევშნებოდი აი ამ ტურის შემდეგ შეკითხვაზე რომ პასუხი არ გქონდა შეიძლება машин ан ყველას უშვებ ან საკუთართავს ან სოსო შეიძლება იყოს ჩემ ადგილას ის დაიშვებული მე ვთვლი რომ განხორციელებაში უფრო იყო შეცდომები ვიდრე იყო დაგეგმაში შეიძლება ვფიქრობ ორგანიზაცია და თუ ბერვა ეს მენეჯერის ბრალია თუ თქვენი ყველას ბრალია ერთი კონკრეტული პიროვნების ბრალია ნებისმიერ საწარმოში ალბათ და ნებისმიერ ასე გუნდურ მუშაობაში ყველა დიდი პასუხისგებლობა აქვს ამ მენეჯერს მეტნაკლებად ალბათ თავის მომი. ნიკა ეთანხმები შენ ამ მოსახლეს. არ მგონია რომ ეთანხმებოდა ამ მოსახლეს. შერას ეთქვა. პრობლემა იყო ის რომ როდესაც გადაღებისას ხო
ძალიან დიდი ხანი მოვანდომეთ რომ მორგებოდით კამერებს. ანუ მე იმის მომინდა რა რო არ ყოფილი თავიდანო ყველა რომახიან ყოფილიყო ეს გადაღება შეიძლება და მორჩენილიყო 15 წუთში და მე ის იგივე რაღაც ფასის დადება ეკრანზე რაღაც ამაზეც ბევრი დრო გვქნებოდა და შესაბამისად უფრო კლიპი კაი გამოვიდა და მე ვფიქრობ უბრალოდ აი უშუალოდ იქ რო წავიდეთ აი იქ იყო რო მანამდე პრობლემა არ ყოფილა რა. შარასეთქო. Tu gavi toalet cine timp gamosti le bas, dar imi tar sus razgaci ni am pe rune bas. Meu tuli ro ușor tagi mișe sule bis procesi. Managers este tab nu le bal magam o ieșat. Tu cât rău te vezi. Și le an raz șeh pe aic organize bas. Is anu șuvi de adam ian rodisat ambos. În sfârșit mi s-a mai întâmplat o pele. O pirveli dan dar se boli polom de șuvi de vest exist orat cumuli. A când am gămum din are aici o odnă șema pe chebeli momente irat. Este cu ani dașe ba ro șuvi de ve ginda tuara unda o pele cu cadrș. Tia e cu ani dașe ba o aramaton național de ve. Name dani ambiciuri ragața e cu atoman dacă gmili im tehnicuri așteptăm să spălăm la serații momente iar se vede. Ai am clipistuiz concretul. Troși e toba გაგიჭირდა ჩატევა, იმიტომ რომ ზოგს ენერმებოდა, ზოგი კამერასთან დისკომფორტსნობდა და ასე შემდეგ. იმ მომენტშიც კი შეიძლებოდა ალბათ ხალხის რაოდენობა შეგვეცა. ყოველ შემთხვევაში მე ესე მეჩვენება, მაგრამ დაუბრუნდები ჩვენს გიორგი შენივერდი. ყოველთვის უნდა არსებობდეს ორგანიზატორი, ამ შემთხვევაში მენეჯერი, რომელიც მიიღებს კაცრ, სუსტ და სწორ გადაწყვეტილებას. მე ფოტოს პანაირად უდგები ამ საკითხს. მენეჯერადაც იმიტომ ამირჩიეს რაღაც გამოცდილება ქონდა, მაგრამ რეალურად საქმე და გამომდინარე აღმოჩნდა რომ მარტო ამ საკ კონკრეტულად ამ სფეროს გამოცდილება ამ საკითხისთვის არ იყო საკმარისი. ანუ აქ ძალიან ფართო სპექტრის გამოცდილება უნდა ქონოდა რომ ეს საკითხი ზუსტად ისე გაგეწყვეტა. სფეროზე მეტი გამოცდილება ქონდა. ამ სფეროს გადაღების მომენტში დიახ. კი ბატონო, როგორც გამოცდილ ადამიანს მაშინ და მენეჯერს მიწმებს. რომელ ორ თანაგუნდელს დაიტოვებ კაბინეტში? ნოდარის და მიშას. ნოდარის და მიშას. კი ბატონო, მაშინ დანარჩენებს შემდეგ ტურამდე დავშვებით. თქვენ კი რაღაც შეცვენებით შემდეგ ისევ კაბინეტში გეუბნებით. Შეგიძლიათ შევზენდეთ. ოკეი. ინტრიგა წიფდება. ნოდარ, გაგიკვირდა? ნიკამ და გასა. ძალიან, სიმართლე ხო? არ მოვალოდი არანაირად რა. რატო ამის შე ხო თქვათ რომ პასიური იყო რაღაც მომენტში თქვას რომ ნიკას არ უთქვი ეგეთ რა. ხო, ზო თქვა, ალბათ მაგას ხო არ. და აქ საფუძველი. არ არის საფუძველი და ნუ მე ვიყავ ის ერთ-ერთი თქვა, ვისაც მეუბნებოდი ნიკას რომ ნიკა დრო გადის და იმ 2 საათში გარჩევა შესაძაც ქვია. არ გარჩეულა ის, რაც თავარი იყო ერთ-ერთი რეკლამის გადაღების პროცესი. სიუჟეტი ვინაც იყო და თუ როგორ. კარგი, მოკლედ გაგიკვირდა რომ აგებშია ნიკა. მე რო ყოფილიყავ ნიკას ადგილას რეალურად არ ჩემთავს არ ვიჩერდი და ასე. მაშინ ისიც უნდა მითხა ვის აერჩიე, იმიტომ რომ ვიღაცა უნდა აერჩიო. რა თქმა ავირჩევდი ერთს, ავირჩევდი სოსოს. გამომდინარე იქიდან რომ რეალურად მე არ მასოს სოსოს. წარმოთქმული აი არაფერი იდეა რომელმაც აშენ შემდეგ გაამართლა და შემდეგ აი დავიჭოს. კი ბატონო, სოსო გავიგე მეორე. მეორე ალბათ ნიკა. მეორე ნიკა. კი ბატონო, ნიშა, შენ თუ გაგიკვირდა? კი, ძალიან გამიკვირდა. ნიკას არჩევანი, ნიკას არჩევას მე სხვას ავირჩევდი ასევე როგორც ნოდარი. პირონიქში ეს იქნებოდა გიორგი, მართლაც არადამაჯერებლად იყო, რაც არ უნდა გაგი. კამერასთან თუ მანამ. ანუ შე რა ყოფილიყავ ნიკას ადგილოს გიორგის აერჩევდი ერთად. გიორგის აერჩევდი და აი ახლა მიშან დაამთავროს რა და გიორგის აერჩევდი და გუჭას. რატო? საერთოდ